ინვალიდთა ასოციაცია პენსიების, დახმარებების, შემწეობებისა და ხელფასების აუცილებელ საარსებო მინიმუმამდე გათანაბრებას მოითხოვენ. ამის შესახებ ასოციაციის პრეზიდენტმა ზაზა სიხარულიძემ დღეს განაცხადა. ასოციაცია ასევე მოითხოვს პარლამენტის მიერ გაეროს კონვენციის რატიფიცირებას. 14 ივნისს ინვალიდების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ასოციაცია ინვალიდთა სოლიდარობის კვირეულს აცხადებს და რამდენიმე აქციის გამართვას გეგმავს. მე მოუწოდებ ყველა არასამთავრობო პოლიტიკურ ორგანიზაციას, ვინც დაინტერესებულია ინვალიდების კრედიტი, ყველა ადამიანს მოუწოდებ განსაკუთრებით სოციალურად დაუჭირეს ადამიანებს, რომ მე ჩამოვდებ ამ მოთხოვნებს და გავანახოთ ჩვენს ხელისუფლებას, რომ ძალიან დიდი აღრიცხვა არის ამ თვალსაზრისით.